თბილისი საერთაშორისო კონფერენცია Touch Touch Digital Summit გაიმართა. მასშტაბური საერთაშორისო ღონისძიება საქართველოში მეორედ ტარდება. პროექტის დახმარებით ქართულ კომპანიებს შესაძლებლობა ექნებათ პლატფორმების დახმარებით მიიღონ მეტი შემოთავაზება საქართველოში არსებული ტურისტული პროდუქტების. კონფერენციაში Google-ის, YouTube-ისა და სხვა ვებ კომპანიების ექსპერტები მონაწილეობდნენ. საქართველოს ეკონომიკის სამინისტროს ტურიზმისეული ადმინისტრაცია უკვე მეორე წელია გახლავთ ციფრულ სამით Touch-ის მხარდაჭერი და თანაორგანიზატორი. ჩვენი დახმარებით წელს Touch სტუმრობს ტურიზმისეული ადმინისტრაციის ისეთი ცნობილი პარტნიორები და მსოფლიოში ცნობილი კორპორაციები, როგორიც გახლავთ Google, YouTube და TripAdvisor-ი. მათი დახმარებით. მოხიბლული ვარ კონფერენციის სპიკერების კომპეტენციით. ბევრი საინტერესო საკითხი გავიგეთ საქართველოსი მოგზაურობის შესახებ. მოხარული ვარ, რომ შესაძლებლობა მაქვს დამცირ საზოგადოებას მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ TripAdvisor-ის შესახებ, რაც ახალი იდეების სტიმულირება შეუწყობს ხელს.